მოდით დღეს რესტორანი ჩვენი შევაფასოთ. ჩემთვის ძალიან გემრიელია. მდებარეობს ანზორ ერქომაიშვილის 8-ში. აქ შეგიძლიათ დააგემოვნოთ როგორც ქართულ-ევროპული, ასევე აზიური კერძები. შესვლისთანავე მონალიზა შეუმჩნეველი ნამდვილად არ დაგრჩებათ. რესტორანს აქვს როგორც ღია, ასევე დახურული სივრცეები. გარემო ძალიან ავთენტურად გამოიყურება, თითოეული ნივთი ყვება რეალურ ისტორიას და თითქოს დროში გამოგზაურებთ. დღეს არჩევანი ნახევრად ღია სივრცეზე შევაჩერეთ და არც ვინანეთ, რადგან ჩვენ თვალწინ უამრავი გემრიელი კერძი მომზადდა. ახლა კი დღევანდელი კერძები შევაფასოთ. კუშკები, ბაქალის ჩხირები. მე აჯაფსანდალში მიყვარს კარტოფილიც რო არის. პრეჟენი ძალიან ივსება. ყველა ბოსტნეული არის ქრაშუნა. აჯაფსანდალს შევაფასებ. მოდით 9 ქულა დავუწეროთ, რადგან მე აჯაფსანდალში მიყვარს კარტოფილიც. ხინკუშკებს რამის დავუწერდი შენ? 8.5. 8.5. ამათი ხინკუშკები ძალიან მომწონს. ჩემთვის აქაურობის საფირმო კერძი ხინკუშკებია. ნუ გიორგიმ 8.5 დაუწერა. ამჯერად. ამჯერად, ხო, იმიტომ რომ იცის რომ მათ მეტი შეუძლიათ. ყველის ჩხირების დიდი მოყვარული არ ვარ. დავუწერდი ამას 8 ქულას. აქ კი ქულებით შევაფასებთ ჩვენს დღევანდელ ჩვენისეულ გამოცდილებას. შეჯამებისთვის ამ ადგილას კიდევ მოვალთ კი არა, ძალიან ხშირად მოვალთ. მეტი ასეთი ვიდეოსთვის გამოიწერეთ ჩემი არხი. მადლობა რომ მიყურეთ.